დღეს ვამზადებთ უგემრიელეს შოკოლადის ჩიზქეიქს კენკრით. არის ღვთაება და ნეტარება. მოდით, ამაზე ნუ ვიგამათებთ. ინგრედიენტები ორჯერ ორი ბარათით ორ ნაბიჯში შევიძინე და ყველა პროდუქტზე დამიგროვდა ქულები. სხვათა შორის ამ ბარათით ქულები ონლაინ შეძენის დროსაც გროვდება. დავშნილ ორ წყობილას დავუმატეთ გამნარი კარაქი და გადაურიეთ. გადაიტანეთ ფორმაში და გაასწორეთ ისე, რომ კედლებიც ამოიყვანოთ. შემდეგ ჩადეთ მაცივარში, სანამ შიგ თავს მოვამზადებთ. კრემყულს დავუმატეთ კვერცხი, ნაღები და შაქრის პუდრი. კარგად გადაურიეთ და შემდეგ დავუმატეთ კაკაო და ორთქლის აბაზანაზე ან მიკროტალღურ ღუმელში გამნარი შოკოლადი. ნუ, ერთი სიტყვით რამენაირად გაადნეთ. ისევ კარგად გადაურიეთ და ცოტა ხნით გავუშვით მაცივარში, სანამ კენკრას მივხედავთ. ქვაბში გადაიტანეთ ნებისმიერი კენკრა, მე კენკრის მიქსი გამოვიყენე და დავუმატეთ შაქარი, სახამებელი და ცოტა წყალი. მუდმივად ურიეთ და წამოდუღების შემდეგ მასა შესქელდება. მზად არის ცეცხლი გამართეთ. ნამსხრის ფორმაში ჩაასხით შიგ თავსის ნახევარი. გადაიტანეთ მომზადებული კენკრა და დაასხით შიგ თავსის მეორე ნახევარი. ზუსტ პროპორციებს და დეტალებს პოსტის აღწერაში დაგიტოვებთ. სრული გაგრილების და მაცივარში სტაბილიზაციის შემდეგ თავზე წაუწვით იგივე კენკრის მიქსი და მოასხით გამნარი შოკოლადი და აფრინდით სიამოვნებისგან.